მოგესალმებით მეგობრებო, ვისაც გუშინდელი ვიდეოდან დაგაინტერესდა თუ რა ხელსაწყოთი გავაკეთე ის ყველაფერი, რაც გავაკეთე მანქანაზე, კერძოდ შევცვალე საბურავები, ეხლა განახებთ ამ ხელსაწყოთს. გეტყვით სავარაუდო ფასს, რეები გჭირდებათ, რა არის ბიუჯეტი, რომ დაახლოებით წარმოდგენა გქონდეთ. წავედით. ესე იგი, ეს არის ძირითადი ხელსაწყო, სწრაფ დამშვები, სწრაფ დამჭერი, არ ვიცი. და რამე ჩავკეტე ეს. აგერ ეს არის მოდელი დევალტი. Brushless-ი, სადღაც აქ იქნება ამისი მოდელი, კონკრეტულად რომელია. აი, აგერა წერია. DCF 922 P2T. ნაყიდი მაქვს თბილისში, დევალტის ერთ-ერთ მაღაზიაში. როგორც ხედავთ, გარანტიაც მოყვება. რა ვიცი, მოყვება ორი ელემენტი, თავისი ყუთი, გადახდილი მაქვს 1000 ლარამდე, ფასდაკლებით, ფასდაკლებაში იყო და გადავიხადი 1000 ლარი. ასევე, როგორც იცით, მსგავსი ტიპის ხრახნების დამშვებ სჭირდება თავისი სხვანაირი შენადნობის სპეციალური თავაკები, რომელიც ნაყიდი მაქვს დომინოში, გადახდილი მაქვს დაახლოებით 70 ლარამდე, ესაც ესე. ანუ თითქმის ყველა ზომაა და რა ვიცი, ნორმალურად მუშაობს. მეტი რა უნდა ვთქვა, არ ვიცი. და რაც შეეხება დომკრატს, რომელიც გუშინ იყო ვიდეოში, ის ნაყიდი მაქვს ელიაოვას ბაზრობაზე, მაღაზია ფორსაში და გადახდილია 380 ლარი. საკმაოდ მძლავრი და კარგი დომკრატია, თუ ვინმეს დაგჭირდებათ, გამოგადგებათ.